მაესტრო ცხრიანი ეთერში დაბრუნდა სტუმრის ბლოკით. სტუმარს დღეს ვახოცანაია ესაუბრება თავმშვიდობისა ბატონ დავით ბერძენიშვილს. მიესალმები, ბუნებრივია ვახოს გადავცემ სიტყვას. დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმები, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ბატონ დავით, არჩევნები იქნება დღევანდელი ჩვენი საუბრის ძირითადი თემა. ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი ეს არის თარიღის საკითხი. აქვს თუ არა მნიშვნელობა კოალიციისთვის, როდის იქნება ეს არჩევნები ამ ზაფხულის განმავლობაში, ზუსტად რომელ ეპიზოდში? ცენტრალურ საარჩევნო კომისიის გადასაწყვეტი ვადებში, რაც კანონით განსაზღვრულია, ივლისის თვეში დაინიშნება. ამიტომ რომელი დღე იქნება მათი მხრიდან შერჩეული, ეს მათზეა დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ერთი მხრივ უნდა იყოს შესაძლებლობა, რომ ყველა ვადა გასაჩივრებისა დასრულდეს, მეორე მხრივ არ უნდა გაიწელოს არჩევნების დანიშნა იმაზე უფრო მეტად, ვიდრე არის შესაძლებლობა. ამიტომ კონკრეტულად ჩვენ არ ვიცით, ბუნებრივად არ შეიძლება ვიცოდეთ, როდის იქნება არჩევნები, ვიცით, რომ არჩევნები იქნება ივლისში. აი, თვითონ კოალიციისთვის რამდენად პრინციპულია ეს საკითხი, რამდენად ხელს აძლევს მაგალითად, რაც უფრო გვიან იქნება, ამ მომრჩევლის მობილიზების თვალსაზრისით პრობლემები არ შეექმნება კოალიციას? ახლა ამ თვალსაზრისით კოალიციის კანდიდატს თბილისში აქვს შესამჩნევი უპირატესობა, ეს 18-19% წინ არის. ამიტომ ახლა ვინმე თუ ივლისში უნდა წავიდეს, ახლა მხოლოდ კოალიციის აღმრჩეველი არ მიდის. ამ თვალსაზრისით მე არ ვფიქრობ, რომ რომელიმე პოლიტიკური ძალა უფრო დაზარალდება, ვიდრე მისი მოწინააღმდეგე. მე არ მგონია, რომ ეს რაიმე არსებითი ხასიათის გავლენას ახდენდეს. უბრალოდ რაც უფრო მალე ჩატარდება მეორე ტური, მით უფრო მეტია შესაძლებლობა აქტიურობის შედარებით მატებს. საინტერესოა მეორე ტურთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრება. პირველ ტურში დავით ნარმანიას არ ეყო ხმები იმის, რომ პირველსავე ტურში გაემარჯვა, ამიტომ დაინიშნა მეორე ტური. ამ მეორე ტურში რომელი ხმები იქნება ის დამატებითი ხმები, რაც ნარმანიას გაამარჯვებინებს? თქვათ, მოვა ის ამომრჩეველი, რომელიც არ მოვიდა, თუ რომელიმე სხვა პარტიის ხმები წამოვა თქვენი კანდიდატისკენ? Ну нарманиас упиратесоба პირველივე ტურში იმდანად გამოკვეთილია, რომ გასაგებია ეს ფავორიტია. ნაციონალურ მოძრაობას აღმოაჩნდა უნარი ის რაოდენობა მომრჩევლებისა, რაც მთელი ქვეყნის მასშტაბით 317,000 შერჩა და 300,000 ნიშნულზე ისინი აპირებენ შეჩერებას. 367,000 ჰქონდა ბაქრაძე, 317,000-ია ქვეყანაში ახლა ნაციონალურ მოძრაობის, 92,000 თუ სწორად ვახსოვს ჰქონდა ბაქრაძეს თბილისში, 85,000 აქვს ახლა. ამიტომ მათ კლება აქვთ მინიმალური, მაგრამ მათ მატების პერსპექტივები არ აქვთ. მე ვარაუდობ, რომ იმოქმედებს ერთგვარად ეფექტი იმისა ნაციონალების წინააღმდეგ, ხმის მიმცემთა რაოდენობა ახლა გაიზრდება. ასე მოხდა, მაგალითად, ეს ცნობილი არის პრაქტიკაში. მოულოდნელად ლეპენი გაყვა მეორე ტურში ჟაკ შირაკს, საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნებში 80% აიღო ჟაკ შირაკმა მეორე ტურში, იმიტომ რომ ყველა ლეპენის წინააღმდეგ აძლევდა ხმას. მე ვარაუდობ, რომ გურჯანაძის და პატრიოტთა ალიანსის ამომრჩევლები და ასევე ის ამომრჩევლები, რომლებიც ქართული ოცნების ამომრჩევლები იყვნენ როგორც საპარლამენტო, ისე საპრეზიდენტო არჩევნებში და არ მოვიდნენ სხვადასხვა მოტივით, ზოგი თვლიდა, რომ მაინც ვიგებთ, ზოგი არ იყო კმაყოფილი იმ ტემპებით რეფორმების თუ საკუთარი მოლოდინების დაკმაყოფილების, რასაც ელოდა, ამ ამორჩეველთა ნაწილიც მე ვფიქრობ მოვა ამ არჩევნებზე. სულიად ნათელი არის, რომ სხვაობა ნარმანიასა და მელიას შორის მეორე ტურში პროცენტული გამოხატულებით იქნება მეტი და მნიშვნელოვნად მეტი, ვიდრე პირველ ტურში. აი, თქვენ ახსენეთ პატრიოტთა ალიანსი. პრაქტიკულად ახალი პოლიტიკური ძალა შემოვიდა არენაზე. ეს თქვენი კოალიციის ხმებია, რომელიც დაგარჩა? ძირითადად კი, და მე კმაყოფილი ვარ ამითი. 2012 წელი, ეს იყო არჩევნები ორ მძლავრ სუბიექტ შორის,
ხელისუფლება იყო ძალიან მონოლითური მონოპოლიზირებული ქონდა მას მთელი სახელისუფლებო სივრცე და მისი ერთადერთი ალტერნატივა კოალიცია ქართული ოცნება ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ხმების ჯამი 2012 წლის 1 ოქტომბერს შეადგენდა 95%. უკვე 2013 წელს საპრეზიდენტო არჩევნებში ქართული ოცნების კანდიდატის და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის ხმების ჯამი შეადგენდა 94%, 10-11% გამოთავისუფლდა. ახლა ჩვენ გვაქვს 50%-ზე ოდნავ მეტი, ქვეყნის მასშტაბით 22% აქვთ ნაციონალურ მოძრაობას, ანუ კიდე 27% გამოთავისუფლდა და სწორედ აქ ბურჯანაძემ გაამყარა ის ხმები, პარტიულად გაამყარა ხმები, რაც მას ჰქონდა საპრეზიდენტო არჩევნებში 10%-ის რაიონში, რაც შეეხება პატრიოტთა ალიანსს, გაჩნდა ეს პოლიტიკური სუბიექტი ქართული ოცნების ყოფილი მომხრეების ყველაზე უფრო რადიკალური, პოპულისტური, რაღაცა ეთნოპატრიოტული და ასე შემდეგ მიმართულებისა დაპირებები, მაგრამ ვერ შეუსრულეთ დაპირებები. მე მაყოფილი ვარ იმითი, რომ პროცესი მიმდინარეობს ორპარტიული, ორპოლუსიანი სისტემის მრავალპარტიულობისკენ. სულაზე ბიზინა ივანიშვილმა 2011 წლის შემოდგომაზე შექმნა მრავალპარტიული პოლუსი, რომელიც უპირისპირდებოდა ნაციონალურ მოძრაობას და ახლა მიმდინარეობს ერთი მხრივ საკუთრივ კოალიციის პარტიების გაძლიერების პროცესი, მეორე მხრივ საკუთარ ორიენტირებს პოულობს არასახიფათოდ კოალიციისთვის რადიკალური ნაწილი. ერთი შეკითხვა, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა, რომელიც სადავოა სხვათა შორის, ვინ არის დღეს ქვეყანაში მთავარი ოპოზიციური ძალა? აი თქვენთვის კონკრეტულად ვინ არის ასე ძალა და არის თუ არა ეს ნაციონალური მოძრაობა? ნაციონალურ მოძრაობას აქვს 22% ქვეყნის მასშტაბით, მას აქვს ყველაზე მაღალი შედეგი ოპოზიციურ პარტიებს შორის. ამიტომ ნაციონალურ მოძრაობას სხვა ოპოზიციურ პარტიებს ჯერ ჯობნის მისი მობილიზებით. მაგრამ ის არ არის ალტერნატივა კოალიცია ქართული ოცნების, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა მთელი ქვეყნის მასშტაბით 50 რაიონში, დამთავრდა პირველივე ტურში გამგებლების მედების არჩევნები, 21-ში არის მეორე ტური, სადაც უდაო ფავორიტები ყველგან პირველ ადგილზე არიან კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები და უდაო ფავორიტები სწორედ ჩვენი კანდიდატებია. ნორმალური პროცესი მიმდინარეობს, არა მარტო კოალიცია ქართულ ოცნებასა და სხვა ოპოზიციურ პარტიებს შორის თანაფარდობა გამოჩნდა, ძალიან კარგი პროცესი არის საკუთრივ კოალიციაშიც. რესპუბლიკელების და თავისუფალი დემოკრატების მანდატების ჯამი აღემატება ნაციონალურ მოძრაობის მანდატების ჯამს, როგორც პროპორციული, ისე მაჟორიტარული სისტემით. 165 დეპუტატი საკრებულოს წევრი გვეყოლება რესპუბლიკელებს, 148 თავისუფალ დემოკრატებს. ძალიან გახარებულები არიან როგორც ევროპელი, ისე მსოფლიო ლიბერალები, იმიტომ რომ მათი გადმოსახედიდან ეს ნიშნავს, რომ ლიბერალური პარტიები საქართველოში არიან მეტი მანდატის მფლობელნი, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობა. ეგ ALDE IPP-ის ურთიერთობის საკითხშიც განიხილება ეს. ამიტომ კარგი პროცესი მიდის და ერთსაც ვიტყვი. ქართული პოლიტიკური სპექტრი დღეს არის 10 პარტიული და მორჩა. 200 პარტია რეგისტრირებული, ვინც არის კვალიფიციური სუბიექტი. ეს არის 6 პარტია კოალიციის, ესა ნაციონალური მოძრაობა, ბურჯანაძის პარტია და პატრიოტთა ალიანსი პლუს ლეიბორისტები, რომლებმაც 3% გადალახეს, კვალიფიციური სუბიექტი გახდნენ, შალვა ნათელაშვილი ფინანსურ დაფინანსებას მიიღებს. ოღონდ მხოლოდ იმას, რაც დახარჯა, მინდა დავაკონკრეტო, ეს ამაზე იყო საუბარი. არა 900 000 000, არამედ იმას, რაც დახარჯა წინააღმდეგ. წელიწადში მას დაახლოებით 350 000 ლარი ეკნება, როგორც კვალიფიციურ სუბიექტს 4 წლის განმავლობაში. ბატონ დავით, ეს 10-ია. ვინ შედეგი საერთოდ ვერა ჩვენა, ის არის უფრო არასისტემური პარტიები, არის ასეთი კატეგორია ევროპაში, ძალიან ბევრი არასისტემური პარტიები. ის რაც მოხდა თბილისში და რაც მოხდა რამდენიმე დიდ ქალაქში, რომ პირველ ტურში ვერ გაიმარჯვა კოალიციის კანდიდატმა, აღიქვამთ თუ არა ამ ყველაფერს მაინც წარუმატებლობად? არა, მე აღვიქვამ ამას ჯანსაღ პროცესად. მე მქონდა მოლოდინი, რომ დაახლოებით 30-40 000 მეტი მოვიდოდა თბილისში, მაშინ პირველივე ტურშივე დამთავრდებოდა, თუმცა 2002, 2006, 2014 წლებში ერთი და იგივე რაოდენობის ამომრჩეველი მოდის, მეცაც გეტყვით. ეხლა რას თბილისში მოვიდა, ხო არის ყო აქტიურობა მაღალი.
ეს ოდნავ მეტია ვიდრე 2006 წელს. როდესაც წინასწარ ცნობილია გამარჯვებული 2006 წელს, ჩვენ მაშინ ვიყავით რესპუბლიკელი კონსერვატორები, წამყვანი ოპოზიციური ძალა, თბილისში ავიღეთ 12%, საბურთალოზე თინახიდაშემ აიღო 17%, ეს ხო მაქსიმუმი თბილისში. ბათუმში იყო მხოლოდ მაშინ კონკურენცია რესპუბლიკელებსა და ნაციონალურ მოძრაობაშორის, სადაც ჩვენ მაღალი შედეგი ვქონდა. სულიად გასაგები იყო, რომ მაშინაც, რომ ნაციონალური მოძრაობა იყო პოპულარული ძალა და ნაციონალური მოძრაობა იგებდა იმ არჩევნებს და ამიტომაც მაშინ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებიც არ იყვნენ ისე მობილიზებულები და ჩვენც არ ვქმნიდით ისეთ პოლუს, რომ ნაციონალური მოძრაობის უკმაყოფილოები მოსულიყვნენ ჩვენთან ერთად. 2006-ში მოვიდა იმაზე ნაკლებიც კი, ვიდრე 2014-ში. ამიტომ ეს ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებისთვის დამახასიათებელია. 2002 წელს არჩევნები, რომლის შედეგადაც სააკაშვილი გახდა საკრებულოს თავმჯდომარე, იმავე რაოდენობის ხალხით იყო ოდნავ. არა, სხვა ქვეყნებსაც თუ შევადარებთ, ზოგან გააჩნია პოლიტიკურ ვითარება, ზოგან დიდი მაჩვენებელია, ზოგან კიდევ უფრო დაბალიც არის, ვიდრე საქართველოს. ადგილობრივი თვითმართველობაში და ევროპარლამენტში დაბალი აქტიურობა ნაციონალურ არჩევნებში უფრო მაღალია. ბატონ დავით, ჩვენი დრო პრაქტიკულად ამოიწურა და მე მინდა რაც შესაძლებელია მოკლედ მიპასუხოთ ამ შეკითხვაზე. თქვენ ხართ თუ არა დარწმუნებული იმაში, რომ კოალიცია ზუსტად ამ კონფიგურაციით მივამომავალ საპარლამენტო არჩევნებამდე? კოალიციას ორ წელიწადნახევარი წინ არ აქვს არანაირი არჩევნების, როგორც სხვა პარტიებს, ანუ ქვეყანას ექნება შესაძლებლობა, რომ დააკვირდეს პოლიტიკურ პროცესს, მოთხოვნილება, მოტივაცია იმისა, რომ ერთიანად მართოთ ქვეყანა, ჩვენ ამომრჩეველმა მოგცა მანდატი, როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივ დონეზეც, უკვე ჩვენი პასუხისმგებლობა დამთავრდა საუბარი 9-წლიან მართველობაზე ნაციონალურ მოძრაობაში. ამას აცი, როცა სრული მანდატი აქვს კოალიცია ქართულ ოცნებას და ამასთანავე არის კრიტიკული დამოკიდებულება, ნდობა არის მეცილად ქართული ოცნების მიმართ, ალტერნატივა ჯერ არ დაინახა ამომრჩეველმა, იქ ოპოზიციური პარტიები მეორე მესამე ადგილისთვის ეპაექრებოდნენ ერთმანეთს და ყველა მიცოდა, რომ გამარჯვებული წინასწარ ცნობილი იყო, მაგრამ ეს ნდობა არის პასუხისმგებლობაც, გნება ცივი შხაპიც და დროულია ცივი შხაპი, და ამ ყველაფერი მოიგეთ ამ არჩევნებში. ყველაფერი მოვიგეთ, კმაყოფილი ვარ შედეგებით და თან ამომრჩეველთან მიმართებაში ვალდებულებები მეტი. გასაგები, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, კიდევ ბევრი შეკითხვა მქონდა, მაგრამ საეთერო დრო ასეთი რეჟიმი გვაქვს. დავით ბერძენიშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ნინო, დიდი მადლობა და დღეს კიდევ რამდენიმე საინტერესო თემა კვლევა, რომლის შედეგადაც დადასტურდა, რომ კანონმდებლობა არასრულწლოვნებს აზარტულ ონლაინ თამაშებში ჩართვისგან ვერ იცავს. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაცია განმარტავს, რომ ონლაინ თამაშების რეგულაცია ვერ ხერხდება. ორგანიზაცია აზარტულ სათამაშო ბიზნესში რეგულაციების გამკაცრებას ითხოვს. რა პასუხი აქვს ტოტალიზატორების წარმომადგენლებს? მარიამ ზეგანიძემ მოისმინა დღეს მხარეების არგუმენტები, ასევე შეხვდა არასრულწლოვანს, რომელიც უკვე წლები თამაშობს. 16 წლის გიორგი უკვე 2 წელია ონლაინ ტოტალიზატორით სარგებლობს. გიორგი ამბობს, რომ მის მსგავსად რეგისტრირებული მისი არასრულწლოვანი მეგობრებიც არიან. საიტზე რეგისტრაცია 5 წუთში უფროსი მეგობრის დახმარებით გაიარეს. ხშირად ვთამაშობ. ეხლა მსოფლიო ჩემპიონატზე თამაშობ დეფონებს და მოგებული თანხა გამოაქვს მეგობრის პირადად. არასრულწლოვანთა რეგისტრაცია ონლაინ ტურნირებში და ფსონების დადება, აზარტული თამაშებისა და სამორინეების ხელმისაწვდომობა სასწავლო დაწესებულებებთან ახლოს, დაბალი მოსაკრებელი სამორინეებისა და კაზინოებისთვის. ეს ის პრობლემებია, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ბიზნესმენთა და ფინანსისტთა ასოციაციის კვლევის შედეგად გამოიკვეთა. ხელმისაწვდომობა ფაქტობრივად არანაირ რეგულირებას არ ექვემდებარება, ბევრი არასრულწლოვანი რეგისტრირდება, ვინაიდან სხვისი პირადობით აბსოლუტურად უპრობლემო შეიძლება რომ დარეგისტრირდე ონლაინ თამაშებში და მიიღო მონაწილეობა სხვადასხვა ფსონების დადებაში. თუ სიტყვაზე შეიქმნება ისეთი კანონმდებლობა, რომ იქ შექმნილი იქნება გარკვეული სათამაშო ზონები სიტყვაზე, ტურისტულ ქალაქებში, როგორიც არის ბათუმი, თბილისთან ახლოს, სიტყვაზე ავიღოთ რუსთავი ან მიმდებარე ტერიტორია, ეს ხელმისაწვდომობის პრობლემას შესაძლებელია რომ გადაწყვიტოს. ორგანიზაცია ხელისუფლებას რეკომენდაციებით მიმართავს და ურჩევს გამკაცრდეს სათამაშო ბიზნესის რეგულირება. ნოდარ ხადური განმარტავს, რომ ის ორგანიზაციის წარმომადგენლებს შეხვდება და მათ რჩევებს მოისმენს. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციასთან მე მოგვ ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა, მე მათ შევხვდები და კონკრეტულად გავივით ამ საკითხებს. თავისთავად ცხადია, რომ ისეთი სფეროები, ისეთი ბიზნესი, რომელშიც სენსიტიური თემებია, უფრო მეტად საჭიროებს სახელმწიფოს მხრიდან მონიტორინგს.
სათამაშო ბიზნესში მოღვაწე ერთ-ერთი კომპანია ცხრიანთან საუბარში ამბობს, რომ 18 წლამდე პირების რეგისტრაციისთვის მკაცრი რეგულაციები არსებობს. კომპანიაში აცხადებენ, რომ შეუძლებელია პირადობის გარეშე რეგისტრაციის გავლა. იმ შემთხვევაში კი, თუ პირმა რეგისტრაცია სხვისი პირადობით გაიარა, ის საკუთარი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის გარეშე თანხის გატანას ვერ მოახერხებს. არასრულწლოვანი ვერ შეძლებს თანხის გატანას. იმიტომ რომ უნდა მივიდეს სალაროში, წარადგინოს პირადობის მოწოდება და იმ შემთხვევაში თუ ის არ არის სრულწლოვანი, მას არ გაატანენ მოგებულ თანხას. კვლევის მიხედვით საქართველოში ონლაინ ტოტალიზატორს დღეში დაახლოებით 200,000 მომხმარებელი ხავს. კლიენტების ნაკლებობას არ უჩივიან სამორინეებსა და პოკერ კლუბებში, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელთა თქმით, ასაკობრივი ცენზის დაცვას არ აკონტროლებენ. მაესტრო ცხრიანი კვლავ პირდაპირ ეთერშია. უახლესი 16 სერია ჩაკრულო კოსმოსში ფილმის შემქმნელებისგან ანსამბლის შავნობა და პროექტს გაიცანი საქართველო განაგრძობს და მეორე ნაწილი საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობაზე გადაღებული კიდევ ახალი სერიებით დოკუმენტური ფილმის ავტორი ხდება. ლოტბარი მეჩოხე მეთუნეხმის რეჟისორი ოსტატები მატერიალური თუ არამატერიალური მემკვიდრეობა და უცნობი ამბები ქართული კულტურის ისტორიიდან მალე ინტერნეტ სივრცეში მოხვდება. მარიამ ყანჩაველი პროექტის მეორე ნაწილის ვებგვერდის პრეზენტაციამდე. პირველი სიმღერა ჩვენ ძველებიდან ვიღეთ ჩვენ. ჩვენ არ ყავდა არც ქორეოგრაფი და არც მასწავლებელი ვინმე. თვითმოქმედი ანსამბლი შევქმნით ჩვენ თვითონ. ადამიანი, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ, ვალიკო ქობულაძე, ჰუსეინ ქობულაძე, ასე მიმართავდით მას, ჩვენ ის გადავიღეთ და სულ ცოტა ხანში რომ ჩამოვიდით, გავიგეთ რომ ეს ადამიანი გარდაიცვალა სამწუხაროდ. აი ამის საშუალებით, ამ გადაღების საშუალებით ჩვენ დავაფიქსირეთ მისი აი ეს ბოლო ნამღერი. ზემოეჭერის მკვიდრე ანსამბლ მაჭახელოს სულ ცოტა ხნის წინ გარდაცვლილი წევრი იმ 16 ფილმის ერთ-ერთი გმირია, რომელიც ნებისმიერ მსურველს საქართველოს გააცნობს. უცნობ ოსტატებს სხვადასხვა კუთხიდან, ვისაც ქართული ფოლკლორი დღემდე დგას, საზოგადოება ანსამბლ შავნაბადას პროექტის საშუალებით იღილავს. ხშირად ხდება ხოლმე განსაკუთრებით ხალხურ შემოქმედებაში, როცა ადამიანი ძალიან დიდ საქმეს არის მოკიდებული და უდიდეს საქმეს აკეთებს ისტორიისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ეროვნული კულტურა და ამ დროს ის იმდენად უბრალო და უშუალო რომ მიღმარჩება. ლოტბარი მჭედელი, ფოლკლორული ანსამბლის წევრები, მეთუნე, ხმის რეჟისორი, მკერავი, ამ უბრალო ადამიანების გასაცნობად და მათი უცნობი, მაგრამ ყველაზე საინტერესო ცხოვრებისეული, იუმორით და ხშირ შემთხვევაში სევდანარები ისტორიების შესაგროვებლად შავნაბადას წევრებმა საქართველოს რვა კუთხე მოიარეს. ასე იპოვეს მაგალითად მეჩოხე. შექმნილი კოსტუმებისგან განსხვავებით აღმოჩნდა, რომ საზოგადოებაში მას თითქმის არავინ იცნობს. ჯერ სკოლა არ ქონდა დამთავრებული ავდექის საღამოს სკოლაში გადავედი სასწავლებლად და მოვძებნე სამუშაო და დავიწყე მუშაობა. მისი სახელი დისკებსა და გამოცემებზე მხოლოდ სახელით და გვარით ფიქსირდება. ბევრი არ იცნობს ხმის რეჟისორს, რომლის ჩაწერილიცაა გია ყანჩელის, ჯანსუღ კახიძის, სხვადასხვა ანსამბლებისა და სხვა ღირებული მუსიკის უდიდესი ნაწილი. პიანისტი ჩემგან არ გამოვიდა ისეთი სოლო პიანისტი. პროექტის შემოქმედებით მაგუნდმა ამ ადამიანების საქმიანობის და მუსიკასთან განსაკუთრებული ურთიერთობის მიღმა მათი ყოველდღიური ცხოვრებაც ასახა და მათი პორტრეტები შექმნა. ყურში გესემონოს. აბა რო იყვირო და აი ეძღავლო აფერალი გამოვა. არ ვასვარი. ორი ხარ. სახში ჯდომი მოხუცები ელოდებიან ახალგაზრდებს, როდის გამოჩნდებიან რომ ამათმა ეს განძი გადასცენ. ბევრი უნდათ რომ იმღერონ, ბევრი უნდათ რომ ჩაწერონ, არა იმიტომ რომ მე დაეწეროს იმას, არამედ იმიტომ რომ თვითონ სიმღერა გადარჩეს. საშუალოდ 15 წუთიანი ხანგრძლივობის 16 დოკუმენტური ფილმი სოციალურ ქსელში ივნისის თვის ბოლოს განთავსდება. ასე გაიცნობენ საქართველოს კიდევ რამდენიმე აქამდე უცნობი გმირის სახელითა და ისტორიით. ცხრიანი დღეს ამით დასრულებულია ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობა.